და გუშინკი პრეზიდენტი გორის სამხედრო აკადემიას ეწოდა კურსანტებს სიტყვით მიმართა. 2008 წლის 7 აგვისტოს კრემლი წლების განმავლობაში ამზადებდა და მისი მიზანი იყო საქართველოს სრული დამორჩილება და საგარეო კურსის სრული შემობრუნება, განაცხადა სააკაშვილმა. პრეზიდენტმა რუსული აგრესიის დროს დაღუპული ჯარისკაცები გაიხსენა გუშინის ტასპში გელა თიდიშვილის დარძალვას დაესწრო, რომლის იდენტიფიცირება რამდენიმე დღის წინ მოხდა. ორი დღის წინ კი პრეზიდენტი ასევე იმყოფებოდა ყვარლის რაიონის სოფელ ალმაჩი, სადაც ასევე დნმ-ით ამოცნობილი ქართველი სნაიპერი ზურაბ ტურაშვილის გადასვენებას დაესწრო. მეოცე საუკუნის ისტორია. აქ გორში ერთდროს მიწასთან გასწორებულ და ხელახლა აღდგენილ სამხედრო აკადემიაში ჩვენ შევიკრიფეთ, რათა პატი მივაგოთ ჩვენ გმირებს. ვისაუბროთ 2008 წლის ომის მორიგ წლისთავზე. დღევანდელი დღე უკანასკნელი და უახლესია საქართველოს ისტორიის ათასობით შავ დღეს შორის. როდესაც ტერი გასანადგურებლად დაესხა თავს ჩვენ ქვეყანას, სახელმწიფოებრიობას და თავისუფლებას.